Katavkan! Ay! Ampreduzo, meduzo! პატარაობაში თურმე სიტყვა გოგოს ნაცვლად დოდოს ამბობდა. Სწორედ ასე შერჩა ეს სახელი. სახელი, რომელმაც გამორჩეული კვალი დატოვა ქართულ კინემატოგრაფიაში და გასცდა ქვეყნის ფარგლებსაც. დოდო აბაშიძე, რომლის ცხოვრებაც და არტისტობაც არის ნეობრივი მაგალითი, რომლის შესახებაც ჩვენ გვინდა რომ დღეს მოგიყვეთ. დოდო აბაშიძის მიერ განსახიერებული კინოროლები, განსაკუთრებული სიყვარულით რომ შემორჩა მაყურებელს მეხსიერებაში, ამას ხსოვნის საღამოზე მისული ადამიანების რაოდენობაც მოწმობს. Ის განუმეორებელი ხიბლი, რომელიც მას მოჰქონდა თავისი პიროვნულობიდან გამომდინარე და თავისი გასაოცარი გრძნობელობიდან გამომდინარე, შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან ბევრი ქვეყნის ბევრ არტისტს არ გააჩნია. ვახტანგ სალარიძის საკონცერტო დარბაზი მსახიობის მეგობრებით, ოჯახის წევრებით და რიგითი გულშემატკივრებით გაივსო. ვერ ნახავ ადამიანს, რომელსაც უყვარს კინო და არ უყვარდეს დოდო აბაშიძის რომელიმე როლი მაინც. ამიტომ ჩვენ დღეს გავიხსენებთ არტისტს, რომელიც ესეთ ძვირფასი იყო ქართული კინემატოგრაფისთვის, რომელმაც ძალიან ტრაგიკული ცხოვრებით იცხოვრა. გაჭირვების დროს იმ ადგილას, სადაც ახლა მელიქიშვილზე მისი ბიუსტი დგას, იდგა პურის ჯიხური და დოდო აბაშიძე იქ პურს ყიდიდა. და მორჩენილ ნატეხებს გაჭირვებულ მეგობრებს ურიგებდა. აი ასეთი ცხოვრებით იცხოვრა, მაგრამ არასოდეს არ დაუკარგავს ზნეობრივი მორალური კოდექსი. გამოირჩეოდა გენეტიკითაც, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ მისი პროფესიული არჩევანიც განსაზღვრა. დიდი ბებია ეფრო კლდიაშვილი პირველი პროფესიონალი ქართველი მსახიობი ქალი იყო. მსახიობები იყვნენ მშობლებიც. დედა ნინო ანდრონიკაშვილი და მამა ვანიკო აბაშიძეც, რომელიც სანდრო ახმეტელის მეგობარი იყო. Სწორედ სანდრო ახმეტელმა უწინასწარმეტყველა პატარა დოდო აბაშიძეს დიდი სამსახიობო მომავალი. ვიტყვი რაშები? აქ ვიქნები, სანამ არ მომისმენ. დოდო აბაშიძის კინოდებიუტი 1944 წელს ფილმში ჭრიჭინა შედგა და მას შემდეგ გადასაღებ მოედანზე 50-ზე მეტი ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული როლი შეასრულა. გზა ბიჭიკოდან ფესვების მთავარ გმირამდე რთული, თუმცა საინტერესო იყო. მისი გენიალურობაც სწორედ იმაში გამოიხატებოდა, რომ ერთნაირი ოსტატობით შეეძლო ეთამაშა როგორც დრამატული, ასევე კომიკური როლები. შენგენაცონს ბაბუ. შენგენაცონს ბაბუ. ჩემი დავჭები, არა. ანაცონს. ჩემ წერს მოხდა, ხო, დოდო აბაშიძის ტორი. აი მე მომხვედრი არაერთხელ ისე რომ ზამთარს ვიღებდით და ზამთარში მომხვდა ერთი 10 დუბლი და მერე კიდე 10 დუბლი და თვითონ როგორ ნერვიულობდა უნდა გენახათ ვალიდოლები დავარ მაკვლევინებდ ბავშვს კაცო და მე ვთხარი მომარტყით მომარტყით ბატონო დოდო არ დამზოგო ბუმბერაზი კაცი ხო იყო გარეგნობი აი ესეთივე იყო შიგნიდან და იყო პატარა ბავშვი ძალიან ძალიან კეთილი და ძალიან ყურადღებიანი კაცი მერაბ კოკოჩაშვილის დიდი მწვანე ველი გახდა პირველი ფილმი, რომლის გამოსვლის შემდეგაც დოდო აბაშიძის გამორჩეულ სამსახიობო ნიჭს ქვეყნის ფარგლებს გარეთაც დაუკრეს დაში. მსახიობი მინსკის საერთაშორისო ფესტივალზე მამაკაცის როლის საუკეთესო შესრულებისთვის დააჯილდოვეს. მანამდე დოდოს იყენებდნენ ასეთ კომედიურ, კომიკურ როლებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ეს პირველი როლი იყო, სადაც ვფიქრობ, რომ დოდო მთელი თავისი ბუნება გაამჟღავნა. როგორც ბავშვი ისე მოიქცა ერთი ორჯერ მახსოვს გადაღებას უნდა გავსულიყავი და დოდო არ ჩანს, შევედი მის ოთახში. დოდო სადახრამოს რაღაც დარდიანა თავარ თუ მითხრა. რა დარდი გაკოდა? დედა მენატრება უმითხრა. ისე რომ ყველაფერი იყო ისიც მის იმაში, აი თითქოს ბავშობა, თითქოს აი ის რაც ძალიან ჭირდება ადამიანს ნებისმიერი როლის შესასრულებლად. ოცნებით მინდა ვიჯერო. დედა მე შენზე ფიქრმა დამღალა. შირომ არ მოვალ, არ დაიჯერო, არ დაიჯერო, რომ აღარა ვარ. ბოლო ფილმი, რომელშიც დოდო აბაშიძე მონაწილეობდა, იყო ფესვები.
როდესაც კინოს სახლში ფილმის ჩვენების დროს მისი გმირი გიორგი კვდებოდა, ზუსტად ამ დროს, ზუსტად იგივე დიაგნოზით დოდო აბაშიძეც სიკვდილს ებრძოდა. ქართული კინოს გამორჩეული მსახიობი ისე გარდაიცვალა, რომ ფესვები ეკრანზე არ უნახავს. ჩვენი ნათქვამი გახსოვსო? არ გაბედო სიკვდილი სანამ ცოცხალი ხარ. უკვდავი დარჩა მის მიერ განსახიერებული კინოროლები, რომლებმაც მაყურებელს ბევრი სევდა და კიდევ უფრო ბევრი სიხარული მოუტანა. ცრემლები მომადგა, ფესვებს ვერ ვუყურებ, ხო რამდენჯერ მაქვს ნანახი ეს ფილმი, მაგრამ ისე ასრულებს დოდო აბაშიძე ამ როლს, არა მარტო ამ ფილმში, მუსიკის ფონზეც კი, მაგრამ აი ეს არის ის გამოს დოდო აბაშიძე არასდროს არ მოკვდება. არა, რა თქმა უნდა. სასწაული ლეგენდა. ბევრი რამე შემილია მოვიგო, მაგრამ აი შეიძლება ძალიან მაგარი. ძალიან. ავი პრობლემური რა ნომერი? კიტრი, ამიდორი, ჭინტიყველი და მომიყევი რა უბედურება და ატრიალე ოჯახი. არიან დიდი მსახიობები, რომლებიც რაღაც დიდი როლების გამო გახსოვს და აქვს პატარა როლებიც, ეპიზოდურებიც, მეორე ხარისხოვანებიც ახშირათ თავისი ხმის ტემბრის გამოც, თავის სწაული აქვს, ხო, აი სულ ყველა ყველა როლი გახსოვს. გენიალური მსახიობი. კარგი.